საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა და შოთა რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა ქართველოლოგიის საერთაშორისო სკოლა გახსნა. დმანისის საზაფხულო სკოლა ფუნქციონირებას ხვალიდან დაიწყებს. სტუდენტები და პროფესორები სხვადასხვა ქვეყნიდან საზაფხულო სკოლისთვის კონკურსის წესით შეარჩიეს. ამერიკის, ბრაზილიის, თურქეთის, ლიტვისა და გერმანიის მოქალაქეები 10 დღეს დმანისში გაატარებენ. ხვალიდან ისინი ქართველოლოგიის საერთაშორისო სკოლის სტუდენტები გახდებიან. სკოლა ეროვნული მუზეუმისა და შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის ინიციატივით გაიხსნა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ტიპის პროექტები ძალიან უფრო მეტი იქნება და უფრო მეტი საშუალება გვექნება, რომ სრულიად განსხვავებულ საზოგადოებას გავასწრო ჩვენი ქვეყნის ისტორია და ჩვენი მეცნიერების მიღწევები. სკოლა საზაფხულო იქნება და სწავლა 10 დღე გაგრძელდება. სტუდენტებს თეორიული ლექციები ჩაუტარდებათ და პრაქტიკულ სამუშაოებსაც შეასრულებენ. ისინი იმ არქეოლოგიურ გათხრებში მიიღებენ მონაწილეობას, რომელიც დმანისში მუდმივად მიმდინარეობს. Этот проект мне очень интересен, я сам. Ეს ჩემთვის დიდი პრაქტიკაა. აქ მუშაობა ძალიან შთამბეჭდავია. თქვენმა კულტურამ უკვე დამაინტერესა. იმედი მაქვს ხვალიდან საქართველოს ისტორიას უკეთესად გავიცნო. მე ძალიან მიხარია, რომ აქ შემიძლია ყოფნა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, ძალიან ძველი ადგილია და ისტორია ძალიან საინტერესოა. მთელ მსოფლიოში პროექტის ორგანიზატორების თქმით, ამ ტიპის სკოლის დაარსება უცხოელი სტუდენტებისთვის ქართველოლოგიური მეცნიერების პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ მიმდინარე წლების განმავლობაში შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ 4 ასეთი საზაფხულო სკოლა იქნება დაფინანსებული და ამ პროგრამის ფარგლებში 60 უცხოელი სხვადასხვა ქვეყნებიდან მონაწილეობას მიიღებს ამ პროგრამაში. სასწავლო პროგრამის მონაწილეები 10 დღის განმავლობაში გაევლიან კურს საქართველოს ისტორიის, ხელოვნებათმცოდნეობის, არქეოლოგიის, ეთნოლოგიისა და ნუმიზმატიკის დარგებში. პროგრამის ფარგლებში ნაჩვენები იქნება დოკუმენტური ფილმები, გამართება დისკუსიები. სკოლის სასწავლო პროგრამაში მონაწილეობა უფასოა. კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცემათ.